და გამოშვების ბოლოს 2008 წლის ომის გმირები გაიხსენეს გორის თეატრში. გიორგიერის თავის სახელობის დრამატულ თეატრში სოსოდემსაძის სპექტაკლი აგვისტოს ცხელი დღეები წარადგინეს. ამ სპექტაკლის პრემიერა შაშან 8 აგვისტოს მოეწყო. ხსოვნის კვირეულში აგვისტოს ცხელი დღეების მაყურებლისთვის ჩვენება დღიდან უკვე ტრადიციად დამკვიდრდება. ფიქრობ, როგორც ნებისმიერი მოქალაქე, ასევე ყველა შემოქმედი, ალბათ ამ მოვლენის მიმართ გულგრილი არ ჩება და აი ამ თემაზე არის რეაქცია და ამ სპექტაკლს შეუძლოთ ყველა დაღუპულ ჯარისკაცს თუ მოქალაქეს.